მე ვარ თაია ბერიძე 6 წლის. სწავლობ ბათუმის მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ხატვა და ორიგამების გაკეთება. ხატვა დავიწყე ბაღში, როცა ვიყავი 4 წლის. მე ვიცი სახლის ხატვა, ადამიანის ხატვა, კიდე ტალღების ხატვა, გემის ხატვაც ვიცი, ნავის ხატვაც ვიცი. ყველაზე ძნელია ადამიანის თავის დახატვა. გუშინ დავხატე ადამიანი ერთი ნარინჯის ფერში და ერთი წითელში. ყველაზე ადვილია გემის და ნავის ხატვა. მე ყველაფერი მიყვარს ვარდისფერის გარდა. ჩემთვის კომფორტულია ფანქრებით ხატვა. საღებავებით ადრე ვხატავდი, მაგრამ ვისურვებოდი და ძლივს ვიბანდი ხელებს ბაღში ოღონდ. და ფუნჯი რომ იყიდეს ხატავდი, ბევრს ხატავდი და დედა მუშაობს სახლში და კლიენტებს ვაძლევდი ჩემ ნახატებს და ვატანდი სახლში. ნახატები არ გამიყიდია, მაგრამ მინდა გაყიდვა. თითო ნახატი 10 ლარი იხერება და 2 ნახატი 20. მე როცა ფული მაქვს, ვხარჯავ ხანდახან თუ ფული მომივა ფუნჯებისთვის, ფუნჯებს ვყიდულობ, თაბახის ფურცლები მაქვს და მაგ ვხატავ, ფანქრით ვხატავ. მე ახლა ვაგროვებ ფულს, ჩემი ბებიაც აგროვებს და მინდა რომ დავეხმარო. კარგი რაღაცის ყიდვას აპირებ და მეც მინდა დავეხმარო. ბევრი ფული რომ მქონდეს გაჭირვებულებს დავეხმარებოდი, ბევრ ფულს მივცემდი და აღარ იქნებოდნენ გაჭირვებულები. პირადად ჩემთვის ვიყიდდი სახატავებს, ფურცლებს, კიდე ფუნჯებს, საღებავებს რო დავხატო და დედას ვყიდდი შილაკებს. ორჯერ სახლში მქონდა ნახატების გამოფენა. ვინ დაათვალიერა და ჩემმა ბებომ, ჩემმა ძმამ, ჩემმა დედამ და სალამ მამა წავიდოდა გემზე, მაგანაც დაათვალიერა. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა და ძმა, ბებია, ბაბუა. კიდე მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 7 წლის და ქვია დათა. ის არის მხიარული, დამჯერი, კარგი ბიჭი და საყვარელი. ჩემი და არის 1 წლის და ქვია ევა. ის არის ცელქი, ტირალა, საჭმელები უყვარს, მაგრამ მის საჭმელს არ ჭამს. ჩემი აზრით დათა რო გაიზრდება, გამოვა ფეხბურთელი. და ევა როცა გაიზრდება დიდი, ჩემი აზრით გამოვა მხატვა, არა, მოცეკვავე, იმიტომ რომ ბევრს ცეკვავს. მამიკო არის მხიარული, ბავშვებს აცინებს და სიმპათიურია. ახლა არის გემზე, ძალიან მიყვარს და მენატრება. დედიკო არის ლამაზი, ჩემი სული და გული. დედიკოსთან ერთად მიყვარს გაპრანჭვა. კიდე ზეიმები ჩატარება დედასთან ერთად და დედასთან ერთად ცეკვა. და რაც თავარია დედასთან ერთად ჭორავ. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ როცა დედა მეყოლება და ბავშვს კიდე გააჩენს, მე მინდა რომ მოვეფერო, ჩავეხუტო და ავწიო ხელში. ჩემი ბაბუა სულ ხუმრობს და მეხმარება იმაში, რომ მე როცა მინდა რაღაცის გაკეთება, ბაბუ მიკეთებს. ბებია საჭმელებს მიმზადებს, დილით მიკეთებს წიწიბურის ფაფას და ღამით გემრიელ პილმენს. ჩემი საყვარელი საჭმელია ხინკალი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ იქ ვსწავლობთ ბევრ რამეებს. ჩემ მეგობრებთან ერთად ვარ, მასწავლებელიც კაი მყავს და ერთად ვერთობით დასვენებაზე. ჩემს კლასში ყველაზე მხიარული არის ემილი ქათამაძე. ყველაზე ცელქია ალექსანდრე. ყველაზე მშვიდია დავითი. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი, ლამაზი, დამჯერი, სტუმართ მოყვარე და ბრანჭია. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი.
საყვარელი მასწავლებელია თამილა შარაშიძე, იმიტომ რომ ლამაზია, საყვარელი, გულთბილი და ბავშვები ყველაზე მეტად უყვარს. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე მხატვარი. მხატვარი ვერ გამოვალ, მაშინ გამოვალ ბალერინა. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია დედაენა. საყვარელი ზღაპარია კონკია. მე მგონია რომ რაპუნცელი ვარ, იმიტომ რომ დიდი თმები მაქვს. ჩადოსმული ჯოხი რომ მქონდეს, გადავიქცევდი ნამდვილ პრინცესად და მექნებოდა პრინცესას ნამდვილი სასახლე. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი თბილისში და იტალიაში. ჩემი ოცნების საჩუქარია მოლბერტი. წინა მონაწილემ დამიტოვა ერთი შეკითხვა. თაია რომ არ მერქვას, რა მერქმეოდა? მე თაია დამარქვა დედამ და ძალიან მომწონს ეს სახელი. მაგრამ თაია რო არ მერქვას, მე მერქმეოდა ევა. ჩემ შვილებს დავარქმევ ბიჭს კოსტას და გოგოს ანას. შემდეგ მონაწილეებს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ჰობი? მაგალითად, ჩემი ჰობია ორიგამების გაკეთება. ეს რას ნიშნავს და ფურცლისგან კარგი რაღაცების გაკეთებას. ძალიან ლამაზი ჩანთა გავაკეთე. ჩემ ბებოს ვაჩუქე. და ერთი ვარსკვლავი მომეწონა, მაგრამ რთული იყო და ვერ გავაკეთე. ბედნიერება არის სიკეთე, სიყვარული, კარგი ოჯახი და რაც თავარია, მეგობრობა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.